კარატის ცენტრებში 210 ჩემოვნის კომისიის მონაცემები არის ხელახლა დათვლილი. პროცესი წარიმართა გამჭვირვალედ, რომლის მონიტორინგის შესაძლებლობაც ჰქონდათ ყველა უფლებამოსილ პირს, როგორც მედიას, ისე სადამკვირვებლო ორგანიზაციებს და საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლებს. Და დღეს ვიხილეთ, თუ რაოდენ მაღალი იყო გადათვლის მიმართ საზოგადოებრივი ინტერესი, უფლებამოსილი პირების აქტიური ჩართულობა კი ასევე მნიშვნელოვნად უზრუნველყოფს ამ პროცესის გამჭვირვალობას. საარჩევნო ადმინისტრაცია საკანონმდებლო რეფორმის ფარგლებში ჰქონდა წილისყრით შემთხვევითი შერჩევით პრინციპით გამოვლენილი 5-5 უბნის მონაცემების გადათვლის ვალდებულება. Თუმცა ცესკოს თავმჯდომარის რეკომენდაციით საოლქო საარჩევნო კომისია გავლინეს 7-7 საუბნო საარჩევნო კომისია. შესაბამისად, როგორც აღნიშნეთ, ჯამში 201 უბნის მონაცემი გადავითვალეთ. აღნიშნული კი კიდევ უფრო ცხადყოფს საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ წინასწარი შედეგების სიზუსტეს. საარჩევნო რეფორმის საფუძველზე განხორციელებულმა გადათვლის პროცედურებმა უკვე პირველი ტურის შემდგომ გვაჩვენა, თუ როგორ შეუწყო ხელი აღნიშნულმა პროცესის გამჭვირვალობას და ზოგადად საარჩევნო პროცესის გაჯანსაღებას. წინასწარი ანალიზის საფუძველზე ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადათვლას მეორე ტურის წინასწარ შედეგებზე გავლენა არ მოუხდენია. საარჩევნო ადმინისტრაცია გადათვლის დეტალურ შედეგებს ხვალ 2 ნოემბერს წარმოგიდგენთ.